Σε μου κάνει. Άρα μη σε σμάτλο. Να μην πει. Να μην πει. Να μην πει. Να μην πει. Να παρακολουθήσει, χαρούζε. Σπεκτάκλεψε, ρεπετήσιεψε, κίνοζε. Καστρολεύζε. Έχω είσαι τρέσι τσάουαρδε. Με γονεί το κομμουνιστέ βιβωμένα τρέλα. Μη του είχα σίγνητ. Ver kutabı ya, yani aritsi ya, ama dedin zime situasyi ya, da ben dedim zime durdu ya, eskola peri. Eğer me kavuri masan arı mı, kat kavşi di taragasa magram, hiç uyar me pare, baro rogur aritsi ya magram. Komar sabun hocam şu kavun ayıp ikran me ne gatsar, rahat tutma drogadis, me tutma urtul deba, da me tutma artul ebenem situasyas. Eğer pikro, uğurup televizyos, ya atsade ben. Ay dasak me ba, რომელ დასაქმებაზეა ლაპარაკები? ჩემს გარშემო ვინც არის, ყველა უმუშევარია. პარაკაცებზე რაზეც ადრე აკეთებდნენ და დღეს უკვე შანსი აღარ არის, იმას ვეღარ ლაპარაკობენ და ერთადერთი დარჩა თვითონ აი ეკონომიურად სუსტები ვართ და ეხლა უნდა გავძლიერდეთ ეკონომიურად. რანაირად უნდა გავძლიერდეთ? მემართ გული რაზე მწყდება რა, ნუ თუ რა დაუშავე მე ამ ხალხს ისეთი მე პირადად რა, სიყვარულის მეტი აფერი არ მიკეთებია მართლა. Tundat etkil var mı vides de armına hoş an ardar ekos elementar olur tru rogur ari. Dana mı ko ekar dargas ne elat meru ak kovar es kovar es ko kovar sak biz gasak ete bu vak ete vak çem gas çem tuş kovar vak ete pa imi soja kisa sas kovak ete çemi başı biz megobre bir ari yani sade mi yani bir gez biz nutu mazda ekar pikrof nutu ram ekar ayam lebiz ganolu başı ise ti danışa olimi mizuz ekar mi yam adam yani biz mi matro არც მომიკით ხო ანდა უშად? მე მგონია რომ მაინც ეს არის მე ჩემი აზრით, ეხა არავის აზრს არ მაქვს. მე მაინც ვფიქრობ რომ ეს არის შიშის ამბავი. შეშინებულია ხალხი. ისე რომ სარგებელს პოულობენ რაღაცას და უშად ამ ხელისუფლების სიდან. რასაკვირველია, რასაკვირველია. ეს ხო ნამდვილად ვიცი, იქიდან დიდი სარგებელია, იქ თქვა რალქნად ძალიან ბევრს უთქვა თურმე. ნუ ასე გავიგე ყურნოკრულად და მე სამდი გულს აკნას ოჯახები ყავს, უნდა ვაჩინოთ რაღაცა. გული მეორე შაბათიდან ვიწყებ ესეთ რუბრიკას, ტელეფონის ზარები შემოვა ჩემთან, დავდებ, დავდგამ დაფას ჩემთან და აი აბსოლუტურად, აი ესეთი რუბრიკა იქნება, მიშას ფესვები. მიხე სააკაშვილის ფესვები. ანუ რა, ვიზე დგას ის რა, აი და საზოგადოების რა ნაწილდება? ვინ ხალხი არის კონკრეტულად, სახელები და გვარები ეს ხალხი? რო აი ვიზე დგას მიხეილ სააკაშვილის რეჟიმი დღეს რა? ჩემი აზრი არ იქნება ეს, იქნება ხალხი გაგვი, ის დარეკავს და იწვის, ეს იქნება აი შოუ ბიზნესიდან ამაზე დგას, კულტურიდან ამაზე დგას, სპორტიდან ამაზე დგას, მეცნიერებიდან ამაზე დგას. ეს მის პოლიტიკოსების გარდა, პოლიტიკოსები ისე ძვიცით ვიზე დგას. ყვალდა ზეგ თუ რაღაც მოხდა საქართველოში ისეთი რომ გადავიჭეხეთ მართლა, რომ აი ეს ადამიანები იქნებიან ამ რეჟიმის ხელშემწყობი და აი გარკვეულწილად ამათ გულისთვისაც მოხდა ეს სიტუაცია რა. არ არის რა ეს მარტო კონკრეტული ერთი ადამიანის ან ადამიანების ჯგუფის რაღაცა ქვეყანა რა, რაღაც თუ არის რა. ეს არის ჩვენი ქვეყანა. ჩირკებში მაშინ გამალულიყო ხუთი ათი რო გამოდიოდეს და რო იძახდი რომ მიშა მაგარიაო რა, ძალიან გამახარებ. აი კოცკი შემოყავა, მაგრამ ენაცალეს ყველა ერთათავად.
რაც არის. აა, ბაკურ. როგორ ახლა ჩემოთანდები? ჩაი. მანანამ გამოგიგზავნა შენი საყვარელი სიგარეტი. აა, დიდი მადლობა, დიდი. ეს ჩემი ახალი ალბომი. ვახ, გაიხარე. ესეც ჩვენი ბურმავილი. ხო. ხო, მე მინდა ეხა ჯემალის დაბადების დღე. გენოტირები, აი, აქვე მოხვედი და მილონი გარეთ აღარავის აღარ მჭირდები, ჯემა. არა, მჭირდები, მჭირდები. არიდა. მე მგონი გავიზდით. არა, ჯერ არა. მარა შენი დარდი მას ძალიან. მე ერთი რამ უნდა გითხრა რა, ვიდრე აქ სვეცკი სამებას დავითხრა. მე მინდა პირადაც რა, იმიტომ რომ შენ კიდევ ერთხელ გამტკიცე რომ ხარ უნიჭიერესი კაცი და პლუს ყველაფერთან ერთად შენ დამსახურებულად დაისაკუთრე საზოგადო მოღვაწეს. აი, ზედმეტებია მე. არ არის ზედმეტები. შენ ხო იცი რომ ეს ზედმეტები არ ვიცი. მე უკვე ხუნდება ეს. გამოუძინებელი დადის სალათი, გამოუძინებელი. მასწავლებელს ძინავს გაკვირები, არის რაღაცა. თუ არ უსმენე, მაინც ჩართულია, იქნება რა ხდება. გეთვის აი უთხე, აუწე, აუწე, აუწე ხდები რა ხდება. ძინავს მოწურებულია ხალხი, აი ამას. ეს მის ეხა ძემლებს წავმივიდა კინა, ეს სიმღერა რო გავიდა. დიტები რო გავიდა და რაში და ძალიან და სიტუაციაში ვიყავ. რა მოხდა იყო, საოცარი მოხდა იყო. ზუსტად 9 აპრილის მერე. უდამჯავს ამის გამეორებაში რა ვარ და უდამჯავს თუ ერთი და იგივე შეცდომებს უშვებ. აი ეს მაგინდებს ყველაზე ძალიან. მონა გამოიტანო და შნო რაღაც უნდა ვისურვოთ, მაგრამ არ გამოდის. არა, ეს ეხა ჩვენში ემოცია ჭარბობს ყოველთვის, ხო? ხო, ფაქტია რომ ვიცავდოთ. ხო, ეგ არის, მაგრამ იმ ემოციას იჩვენია და იმას ვერსად ვერ დავმალოთ. არა, ეხა ქართულოს პირველობა გვიყვარს იმანი დუტის არ იყოს ჯარში რომ პირველი მეორეზე გაითვალეთ და პირველი ბანი ხარ სამანდიო. ეხა უსმენდი კიდე იმას, ეს არ ვიცი აგ რა მოხდა, მაგრამ მართლაგეთ გიჟები არიან, რა ვიცი. ევროვიზიაზე კაცის პუტინის დედის გინების სიმღერა გაიმარჯვა. აი ხა დღეს უსმენდი იმას. აა, ვიცი, გუშინ უყურებდი თან კონკურსს. ხო, ხა ცოტა მუსიკაში რაღაცა გამაგება იცი. იქი ნამდვილად. ხო და ძალიან განვიცდი იმ დრო ყველა